다스케바 판두레비사 아시아 제르 지시 곽촌 무식아우리 게네비가 먹고를리 에게티 베비아첸 파파첸이자고 사케리단 카우사제비 호라 이키나 가모과 메다 초즈마스 에스 소다 게네비 아세템 셰네블로비사 파파첸이스 가케테블 드레사 타오글라르제치 키디아리스 ადგა მამაჩემნაკ ახელში გადასახლდა საგარაჯოს რაიონში სოფელ ბოგდანოკაში. საბავშვო ბავშვი იქ დავდიოდი 52 წელში მე. და იქ ეს ფანდური ძალიან გასართობი იყო. ომის დროს რითა გართმული იყო ხალხი. ისეც დაჭურებული ზოგ შავი წერილი, ზოგი წერილი, ზოგი აი მაგლახი და მაინც ახალგაზრდა ახალგაზრდობა ხო იცი? და ეს ხმა მე შევიდა ჩემ ორგანიზმში, ჩემ ტვინში და სიყვარულმა ყველაფერი გამაკეთებინა. იდეალური ფანდური როგორია და ესე იგი მასალა უნდა კარგი. მერე მასალაში ცარი დედრობის სქესა და მამრობის სქესა. ყველა ხეში. თუ დედრობის სქესის მასალა არის, ის კარგი ხმია გამოცემა. ზეიდან თავსახოი რომელიც კეთდება ის უნდა იყოს ან სოჭი ან ნაძვი რომელიც ყავარი იხდებოდა აზე კრამიტის და შიფერის მაგივრად და ძალიან თხელი უნდა იყოს რომ ხმა მეტი მისი აი ესე საერთოდ როცა ფანდურს აკეთებ ძალიან ხალისიანი უნდა იყო ქე ხალისებოდეს და შენი საქმე და გიყვარდეს